გვარია იყო უფრო რა. ხო რა ვერაც. გვარია, იცი რა არის? არა. გარდამავალი პროცესია ქათამსა და ტიტილს შორის. აი მერე ის BMW რო იყო, ხო იცი გარდამავალი მოდელები. რაღაც მაგ და გვარი. ეხლა მე ამას მე Toyota-ს ვიტანე. სულ გავატარებ, აი შეხედეთ უკვე რა ახლო მოიტანე. აი შეხედეთ როგორ რაღაცა დარჩა, უკვე თითქმის წვნიანი აღარ არის რა. ხო, რაღაც აი ესა. აი ეს აი შიგნიდან მინდა რომ ნახოთ რა. შეხედეთ. აი ეს სულ უნდა გამოიწუროს და ხო აი ნახე ბლომად დარჩება, ასე არის. აი დაღერღილი წიწაკაც. ა? დაღერღილი წიწაკაც ჩანს. ხო, ნუ წიწაკაც კიდე ეხლა ნახე რა, ამან თავის გემო გაუშვა და მეტი აღარ დავტოვო, თორე უფრო გამწარდება. კაი, ეხლა მეგობრებო, ამას მე სულ კარგად გადავწურავ. მერე მოვიტან იმას, ქათამს. ჩავალაგო და დავაღიმ. შენ ნახავ ნამდვილ იმერულ კერძს. ჯგება ჟამი ჭეშმარიტებისა. ჯერ არ ჯგება, უყურეთ. აი შეხედეთ. ეს ჯერ კიდე ჭიპჭიპებს. ახლო მიიტანე. რა გაისვამე. ქათამი უნდა იყოს აი ესეთ დონეზე შემწვარი რა. ახლა ცოტა დაიკრა, მაგრამ არა უშავს.